დავამთავრე. ნუ მეცი დააგრძელე. კარგი. მე ავიღებ. ალო? დიახ, ქალბატონო ნუნო. კვერცხი აღარ. აი ტორტი გამოვაცხეთ და. კარგით, ნახევარს მოგიჭრით. კარგი, არაფერს ნახვამდის. ნიკათი თიკტივა. თუ ამის გამო კრივზე აღარ წამიყვან კი და თუ მაინც წამიყვან არა. მალე უნდა წახვიდე. ხო გახსოვს ჩემი დირექტორის შვილს დათუნას. ძალიან არ დაარტყა. კარგი რადე, მარტო მაგას ვერავიდა რა აზრი აქვს. მაშინ სახში დავრჩები და თქვენ მიტყვით. არ მინდა კრივზე მეშინია. რისი გეშინია? ისი და გუშინ დიდი ბიჭები პატარებს ეკითხებოდნენ ბავშვი როგორ ჩდებაო და ვინც არცოდა სცემდნენ. დღეს კიდე ჩემი ჯერია და მე მკითხავენ. დე, ბავშვი როგორ ჩდება? აბა რა მოხდა კოტე ბაბუა, რა მოხდა? ხოდა რომ ავედი ახლა ხეზე. კარგი ბაბუ, ნუ ლაპარაკობ რა. ხო გითხრა ექიმა, ნუ ლაპარაკობ. გითხრა ექიმა გარკვევით რომ უჭირდება შენ სიწყნარე სიმშვიდე ენერგია უნდა დაზოგო. ხო გითხრა რა, გამომართვე ეს წამალი. თუ რამის თქმა გინდა, მაინც მე მანიშნე და მე ვეტყვი. ხო, ძალიან მაგ ნიშნებაში ბევრ ენერგიას უნდა ხარჯავ ისე. თუ მოხარ მანიშნე მაინც, ხო? ხო. არ შეიძლება შენ ლაპარაკი, ვა? პატა, მომის ვინ ახლა მე მივხვდი რომ ბაბუას აღარ უნდა მკითხო, მაინც შენ უნდა მიპასუხო და მაგრამ პირდაპირ შენ კითხავ. კითხე მიდიო, რა. რა მოუვიდა ბაბუას? რა მოუვიდა ლაშა და ადიოდა კარალიოკის ხეზე. ხო. რა გინდოდა ბაბუ ამ დროს კარალიოკის ხეზე მითხარე ერთი აბა. მოვიდოდა და ნადიას კატა იყო ხეზე. ხოდა მივიფიქრე ახლა ჩამოვიყვარ მეთქი და გავედი და ჩამოვა. გასაგებია, ხო. ბაბუ რა, კატის მოსაკრებად ავიოდი ხეზე კაცო. ახლა არ მითხრა ენერგია დაზოგე, არ მიპასუხო. ხო. აჰა. და რო ჩამოვარდით ეს რო ბაბუ არ უპასუხო ენერგია. კარგი ბატონო, არ გიპასუხებს, მაგრამ მაინც მე დავიცება. არ მახსოვს არაფერი. ნუ აი ესე თურმე ადიოდა კარალიოკის ხეზე კატისთვის. რა ვიცი მე აბა. აჰა. მომისმინე გასაგებია, მაგრამ რა ჩემება ამ კატის ჩამოსაყვანად ხეზე ახლა. არ ჩამოვა თვითონ კაცო. მარტივად კი არის ყველაფერი ლაშა რა გჭირს. მოდიო, თელი ისტორია მოდიო. რა. მოდი, თელი ისტორია. და მოდი, და გითხარი აბა. ეხლა რა ხდება? ბაბუას ხომ მოწონს ის ნადია, კატის პატრონი. მოწონს კატის პატრონი ნადია. ეპრანჯება ხო ხდებით? ნადიასაც მოწონს ბაბუა. ანუ ურთიერთმოწონებასთან გვაქვს საქმე ხო ხდებით? ეხლა რა ხდება? ისე ხო არ მივა უმისზოთ, ხო არ დაუძახებს არა ბაბუა რა? დაიჭერს ხომ ამ ნადიას კატას? ხო და მიუყვას და დაუძახ. ნადია, აი კატა მოგიყვანე, ნადია კატა დავიჭირე და ის ნადიაც, უი, მადლობა, შემოდი, კოტე იმასაც ხო უნდა მიზეზია რა ხო? ხო, ვეანტია. შეიძლება ხო ამ კატას მე ამ კატას გადმოაგდებენ და თვითონ ესე დარჩებია ხოლმე მარტო. იმ კატას კიდევ აღარ უნდა კაცო, ეშინი ამ კაცის დანახვა აღარ უნდა კაცო, იმიტომ რომ არის დღეები რომ ხანდახან ორჯერ სამჯერ იჭერს იმ კატას. ორჯერ სამჯერ კი არა ისა. ხო, კარგი ბაბუ რა იყო, ხო, ამოგი. მე ხო, კარგი გასაგებია ახლა ეს რო ეს და ახლა ყოტე ბაბუა რო ჩამოვარდა ეს კატა ხევში რო ეჭირა, რო ჩამოვარდა რო გაითიშა, ხო? გაექცეოდა ალბათ. კატა გაექცა, რა თქმა უნდა, გაექცა, რო დავარდა, თავი დაარტყა და გაითიშა. ხო და იქვე ახლოს გადიოდა ძროხა თურმე. და მივიდა და თავზე რო ყავდა ესე ბაბუას. ხო და რო გამოფხიზდა, მე ნადიას მაგირო შერჩა ჭრელა. აი, რა ისა რაცა.
აიგრე, რა ვიცი. ხაშა. დიახ. ხოიცი ახლა, ამის ამბავი ხოიცი ახლა. ამის ამბავი როგორ? ხო, მე ვეხვეწები, ვეუბნები, კაცო, სული შეერთემეთკი და ამან კიდე პაგაკი მომიყვანა. ამიდა მეთქი ყველაფერი. აი თეკლას კითხე. თეკლა ვაფშე როგორ ჩდება? როგორ და? ოღონდ ეხლა არ დაიწყო წეროებს მოყავთო და კომბოსტოში ჩდებიანო. არ დავიწყო? მაშინ ელენე გეტყვის. ვაფშე როგორ ჩდება? ოღონდ წერო არ. წერო არა, ყანჩას მოყავს. კარგი რა დე, რატომაც ყოფაი, ლაშავიძეს რომელი ყანჩა აწევდა? მაშინ ჯერ მუცელში არიან და მერე გამოდიან. ჭიპიდან? ხო, ჭიპიდან, იმიტომ გვაქვს ჭიპები. მეტი არაფერი აღარ მკითხო ნიკა. აუ თეკლა და კაცებს სატო გვაქვს ჭიპები? კაცებს, იმიტომ რომ სოლიდურობას მატებს. და არ დამიწყო ხა სოლიდურობა რა არისო, რასაც ჭიპი მატებს ეგ არის. დამანებები. არ ვიცი. მუცელში როგორ ჩდებიან? მუცელში როგორ ჩნდებიან და დედები მიდიან პოლიკლინიკაში. ხო. ყიდულობენ აბებს და სვამენ. აი ესე ნიკა მეტი აღარ მკითხო არაფერი. ეკლა, ჟირაფებსაც ხო ჩდება ჩვილები და ისინი პოლიკლინიკაში. ხალხო რომ მითხარი თვინმე რა აი თუ არ მეუნებით პატოს აი კითხე არა თეკლა რა უნდა კითხოს ის მართლა იყოს ნიკა მოდია არ უთხრა თეკლა აბა რა შეგვიძლია ეს და გესმოდეს ხო და იარი ახლა სხვის ქორწილებში და იკარგავს რატომაც არა წავალ არ მაწავიდე წავალ ქორწილში დიახ წავალ წახვალ ქორწილში ხო ქორწილში მიდი ხო ქორწილში მიდივარ დღეს ხო აბა ჯანს ლაპარაკ ხო და რო ვიცოდი შენ ალბათ ისიც არის შენც რომ მოდიხარ იმ ქორწილში ხო მეც მოვდივარ ქორწილში მივდივარ ერთად რა თქვია აბაკას რა არის ქორწილში მიდიხარ დღეს კი ჩემთვის რო არ გითხავს არაფერი შენთვის არც ის არ მithქოს ხო შენც რომ მოდიხარ იმ ქორწილში რატი მოდის მეც მოვდივარ ფრიდონი სხვა არ მოდის ფრიდონი გითხარი ხო ფრიდონი რომ მოდის ხო ფრიდონი მოდის ხო ხო და მოკლედ ძალიან მაგარი მოიჩე ერთი თუ სად მივდივარ სად მოდის სად მივდივარ ვისთან მივდივარ ამაცდი რომ გითხარა კაცო ხარაგაულში მივდივარ ხარაგაულში ჩემი კარის მეზობლის ქორწილია ძალიან მაგარ დროს გავატარეთ რატი სხვათა შორის შენთვის იქნებიან ძალიან ბევრი გოგოები შენთვის კიდე ლაშა გოჭები ხო აბა კარგი მიდი ახლა მოემზადეთ კაცო რას დღეს მივდივართ მეთქი მიდი დღეს მივდივარ ო მიდი მოემზადეთ რა მეგონია ვერ მოემზადები მიდი მეც მოემზადები და ბატონო მეც მოემზადები ხო ბაბა დასვენება მინდა ცოტა და შენ შედი შენ ოთახში და ხო ბაბა მოემზადები ხო შენ ფართალი ხარ სიმშვიდე გინდა მაგრამ რაღაცა საწავიხის ხო შევალ ბაბა შევალ აი ახლა მეც ვარ მივდივარ იმ ქორწილში ვაცო ავხედოთ ერთი რა ხდება აქე ქორწილში არ მივდივარ მაგრამ ნახე რა ხალია ბაბუ ეგ არის სიჩუდე მჭირდებაო ხა რა გითხარი მე ენერგია დაზოგებეთქი არ გითხარი მოდი რა ხალია რა ხალია კი არა გამოდი კაცო გაანებე მაგას თავი გამოდი არ აყავს მაგას კატა გამოდი ახლა ანტონიო მომწერა საქართველოში როდის ჩამოვიდიო და რა ვუთხრა არ ვიცი დღეს ხო უთხარი დღეს ხო დედიკომ დღეს ტორტი გააკეთა და რა იცი აბა სხვა დროს რას გააკეთა ნიკა მოჩი მაიმუნობას მოგიჭრა გინდა შეჭა არა თითიმტკიო ნიკა მიდი კარი გააღე კი გავაღებდი მაგრამ მეორე ხელით გააღე
მორძანიეთ ქალბატონო ნინდი. გამარჯობა თეკლა. გამარჯობა ელენე უთხარი? კი, უთხარი. თეკლა, გითხრა ელენე, მაგრამ რაღაცა ეთქვაიც და მე მაინც გეტყვი. დღეს არის ჩემი ინდირას დაბადების დღე. გილოცავ. დიდი მადლობა. უამრავი რამე გავაკეთე, გამოვაცხე 1000 რაღაცა გავაკეთე საჭული, მაგრამ ვერაფერი ვერ წამოვიღე. ორი ხელი მაქვს და ხო ვერ წამოვიღე და თქვენ გააკეთეთ. ნამსხვარი გამოვაცხეთ და ახალი სალათი. ой, რა კარგია, რატო შეწუხდით, მაგრამ ოლივიერო გაგეკეთებინა ჯობდა უყვარს ჩემი ინდირას. და ნუნდეიდა, რამდენი წლის გახდა თქვენი ინდირა? 27-ის. გუშინდელივით მახსოვს რომ დაიბადა. 3 კილო და 200 იყო. ენაცვალოს დედა. ნუნდეიდა. შემთხვევით თქვენ ხომ არ იცით როგორ იბადება ბავშვი? ხო გითხრა პაატამ, სელაპს მოყავს. კარგი რა, მაშინ საიდან იცის ნუნდეიდამ რამდენი კილო იყო ბავშვი? სელაპ მაწონა? ნიკა მოჩილაპარაკ. აბა დავსწრეთ, დავიწყოთ. თეკლა სანამ დავიწყებთ. აქ ხო გახსენ სკაიპი? დიახ. ხო და ჩემ ინდირა მითხრა სკაიპში შემოდი და დაგელაპარაკებიო. ნიკა ნუნდეიდეს ყურსასმენი მოუტანე. კარგი როდი გამიწერვალს. ნიკა. და რა ჩავწერო, როგორ მოვწერნო? ინდირა 85. ეხლავე ჩავწერ. ათენშია. დიახ. აი ნუნდეიდა ყურსასმენები. ინდირასაც კითხეთ, იქნებიციან საბერძნეთში როგორ ჩდება ბავშვი. აი მე ელენე. ნიკა, მოდი აქ. აი, ხო, აი. ინდირა როგორ ახარ, ხომ არ მოიწყინე დედიკო? გილოცავ დაბადების დღეს გისურვებ? ერთი წუთით ჯერ არ ესმის ირეკება. შეგიძლიათ ელაპარაკოთ, ინდირა დედიკო, ხომ არ მოიწყინე? გილოცავ დაბადების დღეს და გისურვებ ჯანმრთელობას. გოგოებო, უკან რომ მოხუცი ქალია, ის არის ჩემი ინდირას ლექტორი, გიჟდება. ეს არის ხო თქვენი ინდირა? ხო, აი ეს არის, ეს არის ჩემი ინდირა. თქვენ გგავთ, ხო? ხო, ამბობენ რომ მე მგავს ძალიან, თუმცა ემზარის ნიკაპი აქვს თვალწარკი და დედა ჩემის იერი. დედა მომიყევი რა ხდება, როგორ ახარ ხო ყველაფერი კარგად არის და არ მოგიმატა ხო მაგარ ხელფას გაუხმა მაგასთან. აი მე ჩემი ტელეფონია. ალო, ხო დადო გისმენ? სამსახურში? აი, გზაში ვარ მოვდივარ. 5 წუთში ვარ ვიქნები. სად ვარ და კიბეებზე ვარ. კარგი რატო რა დავიფიცო? გეფიცები კიბეებზე ვარ. კარგი, აი ძალიან მაგვიანდება სამსახურში მოვემზადები. აი მე დედიკო შენ მაგაზე არ ენერგიულო. ნუ მიაქცე ყურადღებას. მამა შენი ქვევით არის სახლში. მე ამოვედი ელენესთან გავაკეთებინე კარგი ტორტი, სალათები, ყველაფერი. აბა მეზობელ რამეში ხო უნდა გამოვიყენო დედა. არა მაგათ არის მისეს რომ იკეთი ეგენი ხო არის. ხო დედიკო აი უკან ნახე ფარდებს ხედა. ეგეთი თუ შეგხვდა იაფად ძალიან ხო გამომიგზავნე კარგი. ხო ნიკა იმ ხელა გაიზარდა დიდი კაცია უკვე. გოგოებს, ელენეს, თეკლა მოდი, თეკლას, ნიკას უნდა რომ მოგილოცონ დაბადების დღე და თან უნდა რომ გიყიდონ ოქროს ყელსაბამი. ხო გიყიდია. ხო დედიკო და რო ჩამოხვალ მე მოცემ. მოდი აბა ნიკა მოვიულოცოთ. გილოცავ ნინდირა. მეც გილოცავ. ეხლა გიმღერებთ. აბა დედიკო მიხედე მაგას გონთო მოხუცი დაგორდა. გამორთო. ლექტორმა დაუძახა. მე წაიღე აღარ მინდა რა ეს უკვე და ეხლა მინდა ჩემი ინდირას სადღეგრძელო დავლიო გოგოებო. დენი ლაპარაკა რა დავიო საკაწყალი კომპიუტერზე. გოგოებო ესა დავლიო, დღეს არის ჩემი ინდირას დაბადების დღე, გაუმარჯოს, ჯანმრთელად იყოს, ბედნიერად, ღმერთმა კარგი ბედი მისცეს და დაენაცვალოს. აბა
ხუიელელე. გაუმარჯოს, კარგად იყოს დედაენაცვალ. დედაენაცვალ. აბა იღეხა ჩემი დაბადების დღეა დღეს ბოლომდე. სამსახურშივა წავიდნენ. არა, დალია ბოლომდე. ვიცით დალია ბოლომდე. ეგ არის ბოლომდე? არ არის, გამათრობა. არა, დალია ბოლომდე. ხო, ესე. მაგრამ ეს სამსახურში როგორ უნდა წავიდე? ხო და არ არის. მარტალა დღეს უნდა ვიქეიფოთ სანამ არ ბოთსად გამოცვით აფიქსებით სულ. დაასხით. როგორია? გაუმარჯოს. რა კარგად ხი ბატონო ფრიდო, რა კარგად? ჰა? ეს კარგია. ავტო ყურე. პატა. ხოლაშა. ეს ვინ არის? ეს კაცი? ეს არის ჩემი დიდი ბაბუა. აბა, ხო. ეგ ყოფილა თავადი იყო, გაიგე? ხო და გურული იყო ეგ. გურიაში ქონდა ბევრი მიწები თურმე. და ძალიან კაცი ყოფილა ლაშა თურმე. აბა გლეხებს უსახრეთის სენდა თურმე. აესე, აბა. აჰა, მომისმინე, პატა, თუ გურიაში მიწები ხარაგაუში როგორ და კაცო ყმებს გამოესწა. მოკლა მომდომეს, გაიგე? მოკლა მომდომეს. ამისა და გამოიქცა და აქ დასახლდა მე. აჰა. პატა, ბატონო. და ეს ბებია შენია? ესენი ნახე რა დღეს შეიძლება, ამათ შეხი. კატი, ბატონო. მოდი, ხვალინდელი დღის, ხვალინდელი ქორწილის სადღერძელოს შევსვათ. ქორწილი ტრადიციული რიტუალია. წარმოდგენა. სპექტაკლი. რა კარგად ხით, ბატონო, რა კარგად. მოდი, ამ სპექტაკლში თავარი როლის შემსრულებლებს გაუმარჯოთ. გაუმარჯოთ. სასიძო გიორგის და საპატარძლო იმას რა ქვია? ნაზიკოს. გაუმარჯოთ. მართლა შენ გუსელი იყო? მე კი 5 წელი ერთად სწავლობდით. ისე რა მინდა პატა ერთი წუთი მოდი რა შეგიძლია რა მოგვივიდა შემოგვიერთდი მოდი შემოგეცე რა ჩაგიგორდე თუ რა გავაკეთო რა მაინტერესებს იცი პატა ნაზიკო სიყვარულით მიყვება იმას გიორგის არა რა სიყვარულით რატი რა არა რა სიყვარული გარიგების ხო არც ეს არ უნდა მაგრამ შობლება შეჭამეს ეს ბავშვები შობლება შეჭამეს ხო და რა ხდება ეხლა გითხრა რა ხდება მოკლედ იმის ნაზიკოს მამა ხო მეტყევია ხო და გიორგის შობლებს კიდე სამხერხ ხო და ეს აიწყეს რა ხო გარიგებით ესე იგი ხო ნაზიკო აი ყურათი არაფერი რა უნდა კაი ვისატყუეთ ეხლა აბა შემომხილე ვისატყუეთ უკვე თვალებში მიყურებს მაგრამ ეხლა იდახე ეს ნაზიკო და ტეღანიზა და ურსელები ვიყავით და რა ხდება რატი ეს მოგვიყევი აბა რა ხდება შენ არ გიცნობს რატი რა ხარ ისეთი არაფერი მოგწონდა რა ერთმანეთი რა კარგი კაცო მოდი სიყვარულს გამომარჯოს რა მოიც მაგ სადღეგრძელოს წამოჯდომა უნდა პატა კოტე ბაბუა ესეც აქ აკავს ხო ეს რო აკავს ლაშა ეგ არ არის გასაკვირი ვის შეცვალა ამ სურათმა ის არის გასაკვირი ხო როგორ შეცვალა ამოვატრია ხო მიდი მოდი ეთია ალბომი ვიტოვე ახლა ძველი ალბომი შენი ფოტოები დაგათვალიერებია კარგი და მოდი დაჯი აი სადარი აი ეს მე პატარაობაში აი ბავშვი ვარ აქ ვიქნები 1-3 მაქსიმუმ 4 წლის ბავშვებთან ერთად დინარეს ესა ხო აი ეგა ვიცანი 3 აი 4 წლის ვიქნები ალბათ ხო ეგ არის ეს აი უყურე ეს ტყეში ვარ ტყეში ხო აქ უყურე ცუთხასიეზე ვარ და ტირი შეხედე ბატონო ეს ბავშვობაში ტრუსი კი არ ქონდა შენ
პატა ეზოს ბოლოში მარჯვნივ ხო? ბოლოში და მარჯვნივ ხო? მაგრამ სიგნალია ცოტა ტოტები რაღაცები ფხილად იყავი. მოიცა ბაბუასთან ერთად. ხო, მოდი. აი უყურე. აი ეს ბაბუას უყვარდი ბავშვობაში, ეხლა ხო უყვარ, მაგრამ ბავშვობაში ყველაზე ძალიან მეუყვარდი. პირველი შვილი ხო ხტები და გიჟდებოდა შენ სულთან დავყავდი რა. აი შეხედე, ეს მე და ბაბუა იქ რა ხე ყდეზე ვდგავართ. სულთან დავყავდი, სულ ერთად ვიყავით ხოლმე. აი მე და ბაბუა სიტყვაში მოვყევით. ხო, აი შეხედე. ხო, სიტყვაში. აი ესე შენ ხარ? ეს აი. არა, ეს მე არა, ეს არის გელა, ჩემი ბიძაშვილი გელა. ეს და ბაბუა და გელა ქობულეთში. ბაბუა და გელა ქობულეთში. კი, ბაბუა და გელა ქობულეთში. აი, ეზოში რა. რა არის ეზოში? მე რა ვიცი რა არის? ბალახია, ის არის კუნძია, ხეებია, რა ვიცი რა გინდა რა. ო დადის, დიდია და დადის რა. რა დადის კაცო, რა დიდია და. ხმოა? თუ დიდია და დადის ხმოა, რა თქმა უნდა, აბა რა იქნება და. ხო, ხარა, ხმო თუა და საერთოდ აძრზია ხარ სოფლის შენ არაფერს, ხო საერთოდ. რა ხმო იქნება, აბა დიდია თუ დადის, გავაგზავნო. ხო, სამდაჭერდით? სადა აი ჩემი და ბაბუა თუ რა თქმა აი უყურე, ეს ნახე. ხო, არა, აი მოიცადე საწავიდა. აი, მე და ბაბუა ყანაში. მე და ბაბუა ყანაში. ეს გელა და ბაბუა ბოჯომში. ხო. მე აი კიდე მე და ბაბუა გორში. აბა. გორში. და ეს კიდე გელა და ბაბუა ესენთუში. რა იყო რა თქმა უნდა. რა არის თქვენი ხმო ყებს? რა გინდა ლაშა ნერვებს მისვი სპეციალურად თუ რა არის ვერ რა თუ ხებს ესე იგი ხბო არ არის ზაღლია ხო ლაშა საერთოდ აძდიან ხარ სოფლში ზაღლი ზაღლი იქნება რა თუ შენი ზაღლი მე მიხედე რაღაცა ან დააბიან გაიყვანე რაღაცა კი გამიშვი სუგა ბიდი სუგა მოდი აი მე ახლა ზაღლია ლაშა რა არის ხო დიდია აი მე რამხელ არ არის შენი ზაღლი არ ყოფილა კაცო აბა რა ვიცი რაღაცა მეცხვარი ზაღლია თუ რამხელა რა ვიცი ლაშა ხმე მეცხვარი ზაღლი კი არა თვითონ მეცხვარია მე მგონი მხელა აუ ხმე ლაკაცო რა ვქნა რა გავაკეთო აუ დადი ბატონო ვინც აიulis ჩაიulis და კარგი თვალით შემოხედავს იმას გავს ვინც აიulis ჩაიulis არა ფანტაზიაა ხო რა უნდა ვქნა რა გავაკეთო პატა მითხარ რა გავაკეთო ლაშა რაღაცას მოვიფიქრებ კაცო რა კატა მომესმოდა კატაკნაუდა ეხა კატა ყავს სახში სადაც უნდა იყოს ხო და რა ვიფიქრე ისი რა ვქნა ეს კატა ცოტა მოშორებით სადმე გადავაგდოთ აქ ხო და ეს ზაღლი ხო გაიქცევა კატის შენ ამ დროს კიდე იქ გაიქცევი და მე რა არის მართა მე მოწევი ის კატა ეხლა ხო კადემი პისო სხვანაირად დაუძახე, სხვანაირად როგორ დაუძახო ეს მითხარი კატა დაუძახიან კატა და კოტა თუ როგორ კატავიდა კაცო იდე კარგი ხო მეორე კატა ხარ? მეორე კატა მინდა მეორე კატა იქამდე ხო მივა? ხო იქიდან წამოსვლა აღარ უნდა მეორე კატა? ვაი რა ვქნა ასლაშე და თუ მოიწმინო რა მაგიჟებ თქვენ როდემდე უნდა მოვითმინო რა ვქნა უნდა მოიწმინო ხა რა ვუყო საკითხული მაქვს სადღაც მაგის მოთმენ ადამიანს 12 საათი შეუძლია ვა 12 ხო? მე მოვითმენ 12 საათი მოვითმენ მე ამას ამის ძალიან დიდია ხო ეს თუგო რა მოგივიდა მოდი წინ წავიწიოთ და ქართველებს და ქართველობას გაუმარჯოს ისე ზოგი ამბობს ზარმაცები არიანო მომაწოდეთ ყველი მომაწოდეთ მაგრამ მე არ ვეთანხმები ხო ის ყავს ზარმაცები ვართ არა რას ლაპარაკ ბატონო მოდი რა პატა აი სარიელია ღვინო დგას მაგის დისკოში და ამაში ჩამოასხი რა ეხლა მოდი გადროს რა
ეხლა თოზე რა ვქნა ეხლა ფეში მткиვადა. მიდი შეშემოვე. აი ეს ნოვორტი. ხოდა, რას ყვებოდე? რას ყვებოდე? ბაქოში ვიყავ. ბაქოში? ხო. აი აუ. გამომართი ეს რაღაცა ეგ დალიეთ გამომართი რაღაცა მაჭეს მოვიტან და აუ რა გავაკეთე. აუ მაჭეს მოვიტან რომ მოვწმინდა ესე ხო არის. აი რასარი. ხოდა მოვიდა ერთი ბესოა რა ეგეში ერთი ბესოა და რა მისმე გისმე რა ბარაშე მე შემოვხედე თომის მე გიგურე ო იგონა აი მოკლედ საგმიდი ხარ კაცო საგმიდი ხარ აი ეს გამოვაცალე აი პირი და ფეხი გამოვაცალე აი ეს არ გამოვაცალე ესე იგი რა თქვი თქვენ და ხო რა 11 საათი და ესე 40 წუთი დამჭა კიდე ხო მოვიდა ხარა კაცო როგორ დაღლის გამიგია რა სპებული ესე წავიდა რამდენი დაგვალევინა გუში ნუნუ თელი დღეა ცუდად ვარ. აუ არა ამას ვერ დავლებთ. ხო მეც ეგრე ვარ ელენე. თან ლუდმაც ვერ გვიშველა. რას გვიშველი და თეკლა არ დაგვილებია და მართალი ხარ ხო? აი ესე იგი ინდირას კლასელების სატვერძეოს მე არაფერი აღარ მახსოვს. აი მე თან თავი როგორ მტკივა ისე ცუდად ვარ მეორე დღეა ვერ წავედი ელენეს სამსახურში. მომკლავს ჩემი უფროსი. ნუ თუ ახლა გადავრჩი. დედა ჩემთან მინდა საღამოს წასვლა და ვერაფრით ვერ ავარჩიე რა ჩავიცონა. მე ხო ტანსაცმელს ჩამოვიტან და ამარჩევინე. კარგი? კარგი, აგარჩევინებ ელენე, მაგრამ პასუხს არ ვაგებ რას აგარჩევინე. აი მე თან ის ელენე, ლაშა ნაბახუსევზე რა რასაკეთებს ხოლმე? რასაკეთებს და მოთქვამს. მოთქვამს? ხო. ვაი მე მიშველე ცუდად ვარ. მე მართლა შეიძლება. მაშინ გააგრძელე და მე წავალ ტანსაცმელს ჩამოვიტან შენ კარი გააღე ამარჩევინე. ო თეკლა კარი გააღე ცუდად ყოფნასაც არ გაცდიათა. მოგზანდით. გამარჯობა თეკლა. გამარჯობა კაბატონ რუსან. მოგზანდით როგორ ხარ? აი ცუდად. ორი დღეა სამსახურში არ გამოჩენილ ხარ, არც ტელეფონს პასუხობ. იცით რა მოხდა? რა მოხდა და ვიბრძანდით და ბრძანდით. შენ არ გშვევი ესეთი რაღაცა. ყოველთვის დროზე მოდიხარ, არა გვიანე. არა, ხო. რა მოხდა და ვერ მოვედით ხარ სამსახურში. ხო, გასაგებია რომ ვერ მოხდები, მაგრამ ჩემი მეუღლე ხარაგაულში წავიდა და მე თავი. თეკლა მე ყველაფერი ვიცი. კატომ მითხრა. ქმარს გაშორდაო და დღეს სამსახურში ვერ მოვაო. გავშორდი, წავიდა ჩემი ქმარი, გაიქცა ხარაგაულში საცხოვრებლად. ისე თავიდანვე არ მომეწონა ეგ ბიჭი. მაგრამ რა ვიცი, ვერ გითხარი. რას მეტყოდით? თეკლა, მე მესმის რომ შენთვის ახლა ამაზე ლაპარაკი ძალიან რთულია. ძალიან რთულია, მე ახლა ისეთ მდგომარეობაში ვარ ქალბატონო რუსთან. მაგრამ რატომ გაშორდი? რა იყო ამის მიზეზი? მიზეზი გაინტერესებთ? ხო, ახლა მიზეზი დაგაინტერესებთ, ახლა ყველა ნორმალურ ადამიანს დაინტერესებდა მიზეზი, მაგრამ მიზეზი შეიძლება ძალიან ბევრი რამე იყოს, მაგრამ თქვენობად კონკრეტულად ეს შემთხვევა გაინტერესებთ, აბა რატომ მკითხავდით მიზეზიო და სვანდა. იმდენ სვანდა რომ მეც მასმევდა. შენ გასმევდა? ხო, მეუბნებოდა ცოლი და ქმარი ერთად უნდა იყვნენ ჭირშიო, ლხინშიო, სმაშიო და ეს ყველაფერშიო. და თქვენ გასმევთ თქვენი მეუღლე ქალბატონო რუსუდან. ნუ ამას ვერ ვიტყოდი კი არა დღესაც ნაბახუსევზე. ასეუბნები. გამარჯობა ქალბატონო რუსუდან. ეს ჩემი მული ხომ გახსოვთ, თავის ნივთები მიაქვს, გადააქვს. აი
წაიღეთ, ყველაფერი წაიღეთ, არაფერი არ მჭირდება თქვენი. ცუდად ხარ? არა, ხო უკვე კარგად ვარ, ჩემს ძვირფას მას გავშორდი. აი, დიახ, გაშორდნენ. იცინის, შეხედე და კიდე იცინის. და რა გადაწყვიტე, ესმა წაიღო? ხო. მოკლედ რა. ესე იგი ისეთი არანორმალურიც მაკავს, იმასაც ვერ ხვდები რომ ამ პიჯაკს იქ საათი საერთოდ არ უხდება. აი ხდება ახლა ქალბატონო რუსუდან მითხარით. ქალბატონო რუსუდან დამეთანხმეთ რომ ეს პიჯაკი და ეს საათი ისე უხდება ერთმანეთს როგორც ლაშა და თეკლა უხდებოდნენ ერთმანეთს. კი ვუხდებოდით, მაგრამ მე შემოიჭრა ჩვენს ცხოვრებაში სასველი როგორც ეს ყვითელძოლებიანი ჩემთან და არია ყველაფერი. ნერვებს მოიშლი. წაიღოს, ყველაფერი წაიღოს. ავედი, მე და ჩემი ფეხი არ იქნება 12 საათამდე ამ ნახვამდის. აი ესე გაზი და ყველაფერი ქალბატონოსთან წაიღოს. არაფერი არ მჭირდება. ეს ავეჯიც თქვენი იყოს, ეს ტელევიზორიც თქვენი იყოს, ეს საკვიც თქვენი იყოს და ყველაფერი თქვენი იყოს. არაფერი არ მჭირდება, მე საერთოდ. ნუ ნერვი ძალიან ხდება. აი გული არ გავიწე, ხო შემოკარგო. აი შემდეგ დღეს? მე შეგიმაგებ. მოგინათ? და ყველაფერს იყიდაც გინდა? აი მე რა ბედნიერი ვარ რომ გაშორდი. აი ხინიო და ხო თეკო რამე ხომ არ გინდა? რა მინდა და დაახლოებით რამდენით გამეზრდება ხელფასი? მოდი, ნელა შემოდი, ნელა, აქეთ, ერთი მხარი, მე მეორე, ესევე ნელა. მოდი. ოხტრიდონ, აიტეხა ჯერ თავიდან აიტეხა მთელი ხარა გაულუნა და ვაჭრო და ჯერ წესიათ არ დაწყებულა კეიდი და უკვე მთვალი ხარ. მოდი, არა, მოდი, აი ხა დავჯდეთ, აბა 1, 2 და 3. აი ეს ყოჩა, არა მანდ არა იქ ხარ, იგი ხარ და ტექი ხარ. აბა ესე, ესე კარგი. იმედეთ. რეა, მოდი აბა ეხლა ფეხებიც. დავაწყოთ. არ გაუცა ეკბოთნა დასმიდო გიორგუნა არ გაუცა ეკბოთნა თაწამოხვედი ლაშა რა ტიპი ხარ თაწამო რა მაგრად ვიცე ლაშა ეხლა რა მოხდა ისი ხო კოჭოლობა რა ხო კოჭლი ვარ ხო და ეს კოჭოლობა ისე მაგრად ჩაჯდა იქ ქორეოგრაფიულ მონახაში რო ხარ გაგიჟდა ის რომ მაგრად ვიცე ძალიან ხო რატო გახარი რა ხდება რა რატო გახარ ვაი, დაჭირს. აი, დაჭირს და დათვრა. უკვე. აიჩემა რომ გინდა თუ არა ეს გვერდზე რომ იზისო ეს რა ქვია, სუქანი კაცი ის უნდა დავათრო. ხო და 3 ყალატი გააქრა და დალია ზედიზე. ის კაცი თურმე აცვა და კუჭი აწუხებდა და აი. რა ვქნა, რა უთხრა ხო, კითხულობენ კაცო, ხალხი კითხულობს საწავიდაო და რა პასუხობს. აპასუხი უნდა გასა უთხარი რომ ხუჩებადი პარასკევი პანაშვიდები და შაბათს გაწენება. რა ვიცი. ვაჩა მომისმენ. დაწუნებული ხარ რომ თვალია ეს, ხა? რა ვიცი, და შეიმხელა ლექსი წაიკითხა რომ მე ვიფიქრე ძალა გამოეცალა მეთქი რა. როგორ არა, რას ლაპარაკობ ძლის მოვიყვანი აქამდე ისეთი მთვალი. ისე ყოჩა ხლაშა, მარტო როგორ ამოვიყვანი აქამდე, ჰა? ამოვიყვანე, კიდე ძლის ჩამოვიყვანე, ტყეში გარბოდა ძლის დავეცი. რატი არ მოგეხმარა, რატი არა, ხო? რატი არა. მოდი ბატონო თავი ისე წოდო ხარ ეგრე, წოდო. ისე ლაშა. რატი არ მომეხმარა? იმიტომ რომ აბა კარგია. იმ პატარდას ელაპარაკებოდა ნაზის. ვაი, ლაშა მაგაზე აღარ გითხარით, ეხლა რაღაცა, რატი ძალიან საეჭო დადისნის რა შეგეუბნები და არმი რაღაცა მოხდება გულინებს. რა იყო რომ მივარ და იმ პატარდას შეყო რომ დაუწყო, კაცო, რა საქციელი? კარგი, ეხლა პატარა მოხდა ერთი ცეკვა რა არის, არაფერი არ არის. ერთი ცეკვა არაფერი არ არის, მაგრამ პირველი ცეკვა ქართული, ჰა? ეგეთ არაფერი არ არის? არ ვიცი და რაღაცა მოხდება გულინებს, გეუბნები რა. მისმინე ხშე რაღაცებს აჭარბებ პატა. რა მოხდა ეხლა ნაცნობები კურსელები არიან, გაუყადათ ერთმანეთს ნახვა და იცეკვეს. რა მოხდა მე ეხლა, რა ვიცი. არაფერი ძირეთი არ მოხდა რა. რა სუფრა გამომატოვებია, რაცო რა სუფრა პატა. მე გეტყვი, რა უნდა ვქნათ იცი? მოდი შენ აქ დარჩი. ხო. ვიდეოს მიხედე. მე წავალ და მივხედავ. მიდი, რატის მივხედავ. აბა ვის მივხედავ? რატის მივხედავ? ხიდო.
ფრიდონ, რა მიხوار გინდა, ფრიდონ. და 966-იან და თავებს დაგაკრით ყველა. თუნე ვიღაცა ეს სიზმარში უყვება, მაგრამ რაღაც ისტორიებს ესკენა ჩვენ გვიყვება, მე ნახე რა. ფრიდონ, რა მიხوار გინდა, ფრიდონ. ოვაციები. ჯერ დაიძინე, ფრიდონ, ოვაციები მე დაიძინე, მოდი დაიძინე ფრიდონ. სადავა. რა მნიშვნელობა აქვს ეს სადახარ დაიძინე, კაცო, რა მნიშვნელობა აქვს, დაიძინე ფრიდონ. დაიძინე. ბატონო. ეგონი დავიღუპე ჩვენ მართლა რაღაცა საერთოდ მოძრაობენ რატი და ის პატარძალი ხო ხარი ლაშა გული მიგზნობს რაღაცა მოხდება მეთქი გითხარი რაღაცა მოხდება გული მიგზნობს იმიტომ ვიზახი რა გავქნა კაცო რა მე რა რას მიყურე მე ვერ გავართე ის სიძე კაცო ჰა გავართე როგორ არ გავართე მეტი რა უნდა მეკრა ვალსი ვეცე ყვეტა რაღაცა გული მიგზნობს სულს ლაშა რა ლაშა მოდი მიხედე გეხოწე ბუდიამი ამის თავი არ მაქვს აქ ავარ ბატონო ფრიდონ მოვედი ლაშა გამიშვი სადგაგიშვათ გასო გამიშვი მითხარით მე გაგიხვათ არა გამიშვი აუში შენ კიდე საკავერში არ გაინტერესებს გაგიშვი დაი გამო და ეგრე ვით გამიშვით უნდა გამიშვი აი კიდევ კაი გავუშვი ეს ხა გვაკლდა რა აი ეს ხა გვაკლდა რა პაატა რა მოდი რაც როგორი იქნება მოდი ბიჭო რა უნდა დაგვეხმარო ვაი მე და ნაზის გვიყვარს ერთმანეთი ვაი მე თუნდაც არ ჩაიწევდი ლაშა ბადოს მაიმუნობა ლაშა ეხლა რა კიდე ჩვენ მაიმუნობ კაცო კიდე ჩვენ მაიმუნობ მე და ნაზიმ გადავწყვიტეთ რომ გავიპაროთ და თქვენ უნდა დაგვეხმაროთ რა პალატა საკეთე ნაგინდა შენ რა გავაკეთოთ მე და შენ გავიპაროთ კაცო თუ ნაგინდა ვერ გავიგე ასმა არაკო არა ეგ არ აქვს ეგ არ აქვს რომ უფრო გაგიჟდება ისე უფრო გაგიჟდება უფრო რატომ გაგიჟდება იმიტომ გაგიჟდება და რა სიტყვის პატარძალი წაიყვანე და დამიტოვეს ესო ვაი საუქნათ კაცო რა გაიხედე ერთი რა რაღაც ხმები მესმის და ვინმე ხო არ მოდის ლაშა რა მიდი გაიხედე მართლა რა ხდება კაცო რა ტირას აი მოგისმინეთ ახლა თქვენ რა ხდება ვერ გავიგე ესე უცბად შეგიყვარდათ ერთმანეთი ჰა გოგო დაზი გიყვარს რატი ხო და მაშინ დღეს მეორე გილოსა გათხოვებას რა ხდება ლაშა დავიღუპე რა ხდება სიდე მოდის კი მოანგრევ ყველა გაიმალე რას მიყურებს შედი იბოთაში შედი რობნელა იბოთაში შედი კაცო მიდი კატაა ხილად ვაი აი ხორკი მოანგრევ სად არის ჩემი ცოლი მე რას მეკითხები აგერ არ დაკითხია მას მე რა ჩემი ცოლი სად არის მე რას მეკითხები აგერ უფროსი კაცია და ამას კითხე მე რა სად არის ჩემი ცოლი სად არის ჩემი ცოლი შენი არა ეს ამას რა ჭირს რა ვიცი მე უფროსი კაცია მე რა ვიცი რა ჭირს კაცო მაგას მითხი მე რა ვიცი კარგი გიორგი კარგი რა მოგი რატომ ნერვიულობ გიორგი რა ჭირს დაწნახდი აბა სად არის ჩემი ცოლი გიორგი კარგი გიორგი ნუ ნერვიულობ ყველაფერი კარგად იქნება აბა წავიდა გიორგი აბა გიორგი და შევიტო გიორგუნა არ გავიქცე ილოცავთ ბედნიერებას რატი ნაზი ილოცავთ სულაშე ყარობოდეს ერთმანეთში რა მოკლედ აბა რა უნდა ვთქვა მეტი რა ვთქვა აი ხარი რა გიმონჯე აი ყოჩა არა ეხლა რა არის გითხრა ეგ იყო მშობლების ახირება თორე მე სხვა გოგო მიყვარს ნაჟაც ეხლა დიდად არ უნდა და ეს ქორწილი და კარგიც არის რა კი მოხდეს თან ყოჩა ხედავ რა ბიჭია ბატონო ფინო ეხლა კარგად ხედავ კი
ხო და რამე ლექსი რომ მიუძღვნათ ამ სიტუაციას ბატონო ფრიდონ, ჰა? რა არის იცი? სიძე პატარძალს სხვა კაცზე გათხოვებას ულოცავდეს. ასეთი ლექსი არ არსებობს და ისე დავრევა. ხედავ ბატონო ფრიდონ, რა ეს გამომრჩა აი მედალიეთ. ხედავ რა მაგარია. ერთ ქორწილში დაიძინე, მეორეში გაიღვიძე, ჰა? რა დიხარ, წავიდა, აბა, წავიდა. ვისია, ქალი. არა, რა გაიგე ფაქვისია.